აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს სიგელები დღეს ცხუმა აფხაზეთის მიტროპოლიტი დანიელი რამდენიმე მასწავლებელი, პროფესორი, მომღერალი და ჟურნალისტი დააჯილდოვეს. საპატიო სიგელები და საჩუქრები უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ თავად გადასცა იმ ადამიანებს, ვინც აქტიურ საზოგადოებრივ საქმიანობას ეწეოდა. აფხაზეთის უმაღლესი საბჭო მსგავსი სიგელებით მოქალაქეებს ყოველი წლის დეკემბერში აჯილდოვებს. ნამდვილად ერველოდი ამ ჯილდოს და ჩემთვის ეს არის წინა საახალწლო საჩუქარი. მინდა მადლობა გადავუხადო ამ ჯილდოსათვის აფხაზეთის უზენაეს საბჭოს. ჩვენ ვაჯილდოებთ პედაგოგებს, იურისტებს, ჟურნალისტებს, უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმი თვლის, რომ ზოგიერთ წარჩინებულ ადამიანს პატივი მივაგოთ საპატიო სიგელით.